ყველა დიდ ქალაქში არსებობს შენობები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვან ისტორიულ ფაქტებს და მოვლენებს უკავშირდება. შეიძლება ითქვას, რომ ეს შენობები თვითონ ქმნიან ისტორიას. რა თქმა უნდა, ჩვენ თბილისში ძალიან ბევრი ასეთი შენობა გვაქვს, მაგრამ ახლა ვიმყოფები ჩვენ კონკრეტულად რუსთაველზე და ეს შენობა ალბათ ყველას გეცნობათ, ეს არის ახალგაზრდობის ეროვნული სასახლე, თუმცა საუკუნეების წინ აქ იყო კავკასიაში რუსეთის მართველების რეზიდენცია. ...1828 წელს კავკასიის მთავარ მართებელმა ივან პასკევიჩმა ახლად დაქორწინებულ ალექსანდრე გრიბოედოვსა და ნინო ჭავჭავაძეს ამ სასახლეში გადაუხადა მეჯლისი. ეს სასახლე სტუმრობდა ცნობილ ფრანგ მწერალ ალექსანდრ დიუმას. რამდენიმე დღით აქ გაჩერდა რუსეთის ბოლო იმპერატორი ნიკოლოზ მეორე. ამ სასახლეში გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა. აქ დაასახლა სტალინის დედა ეკატერინე გელაძე საქართველოს კომპარტიის ხელმძღვანელმა ლავრენტი ბერიამ. ეს არ არის უბრალოდ შენობა. ეს შენობა საქართველოს ისტორიის ნაწილია. 1801 წელს, როდესაც იმპერატორ ალექსანდრე პირველის მანიფესტით ქართლ-კახეთის სამეფო გაუქმდა და ის რუსეთის რიგით გუბერნიად გადაიქცა, ამ ადგილას შენობები საერთოდ არ იდგა. ეს მხარე მაშინ თბილისის გარეუბანს წარმოადგენდა. აქ ბაღები იყო გაშენებული, რომელიც თავად ორბელიანს ეკუთვნოდა. თუმცა მანიფესტის გამოქვეყნებიდან სულ რამოდენიმე წელიწადში აქაურობა ძალიან მალე შეიცვალა. საქმე ის არის, რომ საქართველოს გუბერნიის პირველმა რუსმა გამგებელმა საკუთარი ადმინისტრაციის მოწყობა სწორედ ამ ადგილას გადაწყვიტა. რუსი სამხედრო ინჟინერების ხელმძღვანელობით ქართველმა მშენებლებმა ამ ადგილას პირველი შენობა ააგეს. ეს იყო პატარა შენობა, რომელსაც დღევანდელ სასახლესთან საერთო თითქმის არაფერი ჰქონდა. დროთა განმავლობაში ეს შენობა რამოდენიმეჯერ შეიცვალა, თუმცა 19 საუკუნის შუა წლებში ამ შენობას საფუძვლიანი რეკონსტრუქცია ჩაუტარდა. 1844 წელს რუსეთის იმპერატორის ბრძანებით კავკასიის სამეფის ნაცვლო შეიქმნა. 1845 წელს კი ჩვენთან თბილისში პირველი მეფის ნაცვალი, გრაფი მიხეილ ვორონცოვი ჩამოვიდა. მთავარმართებლის სახლი მეფის ნაცვლის რეზიდენციად გადაიქცა. თბილისი კი კავკასიის აღიარებული ცენტრი გახდა. ვორონცოვმა ჩათვალა, რომ ძველი შენობის იერი მეფის ნაცვლის სტატუს არ შეეფერებოდა და მისი გადაკეთება გადაწყვიტა. ორ წელიწადში თბილისმა კლასიციზმის სტილში გადაწყვეტილი სასახლე მიიღო, რომელსაც თეთრი კოლონები და ანტიკური ქანდაკებები ამშვენებდა. ზუსტად ამ პერიოდში მოეწყო ეს შესანიშნავი ბაღიც, თუმცა ჩვეულებრივი მოქალაქეებისთვის აქ შემოსვლა შეუძლებელი იყო. მხოლოდ მეფის ნაცვალთან დაახლოებულ პირებს შეეძლოთ აქ შემოსვლა და აქ დასვენება. მაგრამ არსებობდა ისეთი გამონაკლისებიც, მაგალითად დიდი დღესასწაულები, როდესაც აქ ელიტის წარმომადგენლები, სამხედროები და წარჩინებული ადამიანები იკრიბებოდნენ. მეფის ნაცვლის სასახლე მნიშვნელოვნად შეცვალა თბილისის განვითარება. ქალაქმა ზრდა სწორედ სასახლის მიმართულებით დაიწყო. მდიდარი ვაჭრები და მაღალჩინოსანი მოხელეები მეფის ნაცვლის სასახლის სიახლოვეს ცდილობდნენ დასახლებას. ყველაზე პრესტიჟული ადგილი სოლოლაკი და გოლოვინის გამზირი გახდა. 1862 წელს კავკასიის მეფის ნაცვლად დიდი მთავარი მიხეილ რომანოვი დაინიშნა. ახალმა მმართველმა სასახლის რეკონსტრუქცია გადაწყვიტა და ეს საქმე შვედ არქიტექტორს ოტო სიმონსენს მიანდო. შენობა კიდევ ერთხელ გადააკეთეს. სასახლე გაადიდეს და რენესანსული ელემენტები შემატეს. მოხსნეს ძველი კოლონები და ანტიკური ქანდაკებები. თუმცა შენობის შიგნით დარბაზების და ოთახების განლაგება თითქმის საერთოდ არ შეცვლა. 1869 წელს ამ შენობას ჩაუტარდა საბოლოო რეკონსტრუქცია და მან ისეთი სახე მიიღო, როგორც მას დღეს აქვს. 1917 წელს მეფის ნაცვლის სასახლეს ახალი მფლობელები გაუჩნდნენ. თებერვლის რევოლუციის შემდეგ შენობა დროებითი მთავრობის წარმომადგენლებმა დაიკავეს. თუმცა ისინი აქ დიდხანს ვერ გაჩერდნენ. ბოლშევიკური გადატრიალების შემდეგ სასახლემ ახალი მობინადრეები მიიღო. მეფის ნაცვლის რეზიდენციაში ჯერ ამიერკავკასიის სეიმი მუშაობდა. შემდეგ კი მისი ადგილი დამოუკიდებელი საქართველოს დამფუძნებელმა კრებამ დაიკავა. 1918 წლის 26 მაისს სწორედ ამ სასახლის აივნიდან აცნობა ნოე ჟორდანიამ ქართულ საზოგადოებას,
დამოუკიდებელი ქართული სახელმწიფოს დაბადების შესახებ. მეფის ნაცვლის სასახლეში რიგითი მოქალაქეების შესვლა შედარებით ადვილი გახდა. გააღეს დაკეტილი სასახლის ბაღიც, სადაც ხალხს სეირნობა უკვე თავისუფლად შეეძლო. სასახლის კიბეები კი ფოტოგრაფთა საყვარელ ადგილად გადაიქცა. მთავრობის წევრები და ეროვნული გვარდიის ჯარისკაცები ყველაზე ხშირად ფოტოს სწორედ აქ იღებდნენ. 1921 წლის 25 თებერვალს ბოლშევიკურმა რუსეთმა საქართველოს დემოკრატიული მთავრობა დაამხო და ქვეყანა საბჭოთა რესპუბლიკად გამოაცხადა. ეს ცვლილება მეფის ნაცვლის ყოფილ სასახლეზე მაშინვე აისახა. იქ სადაც ადრე დამფუძნებელი კრების სხდომები ტარდებოდა, ახლა უკვე მუშათა, გლეხთა და წითელარმიელთა საბჭოების ყრილობები იმართებოდა. საბჭოები აქ დიდხანს არ გაჩერებულან. ისინი თვლიდნენ, რომ ეს შენობა იყო მეფის სიმბოლო და აქედან გამომდინარე მათთვის ყოველად მიუღებელი იყო აქ დარჩენა. ამიტომ სასახლის გვერდზე არსებული ტაძარი დაანგრიეს და მის ნაცვლად ახლანდელი პარლამენტის შენობა ააშენეს. 1927 წელს კომუნისტები ახალ შენობაში გადაბარგდნენ. მეფის ნაცვლის ყოფილი სასახლე კი მოზარდებს დაუთმეს. პიონერთა სასახლე. მას პიონერთა და მოსწავლეთა რესპუბლიკური სასახლე დაარქვეს. ძველი სამეჯლისო დარბაზი ბავშვთა თეატრალურ დარბაზად იქცა. მეფის ნაცვლის სასადილო და მდიდრული სალონი კი ბავშვთა გასართობ ადგილად გადაკეთდა.